მაკიტას აი ასეთი ჯადოსნური ყუთი დაგვემატა პრაიმში. კომპლექტი შედის: კერხერი, აკუმულატორიანი სახრახნისი და ხერხი. ხერხი პატარაა, მაგრამ ძალიან კარგად ხერხავს. თავისუფლად ერევა როგორც ხისტოტებს, ასევე აი ასეთ მორებსაც კი. ასევე კომპლექტშია დამტენი და ორი ცალი ლითიუმის 36 ვოლტიანი 5 ამპერიანი ბატარეა. აკუმულატორიანი სახრახნისი და მთავარი ფუძე, რომელიც უნახშირო ძრავზე მუშაობს და ფაქტიურად უკვდავია. მას აქვს დაბლოკვის ფუნქცია, ორი სიჩქარე და მუშაობის სამი რეჟიმი: სახრახნისი, ბუღი და ჩაქუჩი. და რაც ძალიან კარგია, მოჭერის 25 დონე. ორი სიჩქარე სრულიად საკმარისია როგორც გიფსოკარბონზე, ასევე ხის მასალაზე სამუშაოდ. კომპლექტში ასევე შედის კერხერის ძირითადი პლატფორმა, თავი, ორი ცალი სხვადასხვა ფორმის წყლის ჭავლის მიმართველი ცვალებადი თავი, შედარებით სუსტი და ძლიერი ჭავლის მისაღებად, და შლანგი. კერხერის ფილტრი არის ძალიან კარგი ხარისხის, რაც გაძლევს საშუალებას ნებისმიერი ადგილიდან ამოკაჩოთ წყალი. კერხერის ცვალებადი თავები კი უზრუნველყოფს წყლის ძლიერ ჭავლს. შეიძინე მაკიტას აკუმულატორული ინსტრუმენტების ნაკრები Prime Shop G-ზე ოფიციალური 2-წლიანი გარანტიით. სწრაფი მიწოდებით საქართველოს ნებისმიერ წერტილში და ონლაინ განმადებით 5 წუთში. Prime Shop G